მოკლედ მეგობრებო, ჩემ კურდღელს რაღაც დაეტაკა, რა დაეტაკა არ ვიცი. ეს სამიღა დარჩა. განწირული ხმით ჭყიოდნენ, ეგრეთ წოდებული სამი ბაჭი აღარ დარჩა, სად წავიდა? აი თითქოს ზემოთ რაღაცა გადახდა და გაიქცა. ნეტარ არ უნდა ყოფილიყო. სად არიან დანარჩენები? ორი იქა. ნეტარა მე ხო არ წაიყვანეს. შემოდგომაზე კი დედოფალა იყო, მაგრამ ეხლა ნაღდად არ ვიცი რა არის. ისე ჭყიოდნენ თან ორი. არ ვიცი, იმედია არაფერი წაუყვანიათ. და იმედია გადარჩნენ. ძალიან ცუდია, ამდენს რო იწვალებ და მერე რაღაც წაიყვანს და მოგპარავს. თან დაშინებული ვარ ამ დედოფალას გამო. დედოფალა ესე არ გადახდებოდა. არ ვიცი, ძალიან საშიშია ამ ზამთრის პერიოდში. 1 2 3 4 5 6 6 ცალია 11-დან დანარჩენი ან დაიმალა, ან არ ვიცი რა. ძალიან ცუდია თუ რამე დაიმალა, სისხლებიც არაფერი არაა. მაგრამ თუ დაავლო პირი და წაიყვანა სისხლებს ნაღდად არ დატოვებდა. ჩემი ლამაზები, სადა ხართ ნეტა? და დიდები აშკარად არაა, ერთი ცალია. მოკლედ მეგობრებო, გამოიწერეთ ჩემი არხი და ხვალ დავდებ თუ რამე შედეგი იყო ცუდი ან კარგი. რა დაიტაკა, როგორ დაიტაკა, ხვალ დილაზე უკეთესად დავინახავ. არა, აშკარად დიდები არა. უხა, გამოიწერეთ გვერდი, მადლობთ რომ ჩემთან ხართ გვერდით და უყურებთ ჩემ არხს. დაესწარეთ რა ვარ შობა ახალ წლებს ისევ და ისევ. ჩემო ბაჭიკუებო, ჭამეთ, ჭამეთ, მაგრამ ნეტა რომელი ყვიროდით ან რა გაყვირებდათ საინტერესოა.